დღეს ჩვენ გვაქვს პირველი სხდომა, განვიხილავ დებულებას და გადავგზავნით ბიუროს დასამტკიცებლად, არჩეული იქნება კომისიის თავმჯდომარის მოადგილე და ასევე მდივანი. ჩვენ მოგვიწევს სასვლა სამეგრელოში და არაერთგზის და განსაკუთრებით ჩვენ მოგვიწევს იმ ადგილებში ყოფნა, სადაც ბოლო დღეები და საათები გაატარა პრეზიდენტმა გამსახურდიამ, შეხვედრა იმ ადამიანებთან, რომელსაც ბოლო საათებში და ბოლო წუთებში ჰქონდათ მასთან ურთიერთობა. ჯერ შევისწავლით მასალებს, არსებულ მასალებს, შემდეგ შედგება ძირითადი მოწმეების სია, ანუ ვისაც შეუძლია ფასეული ინფორმაციები მოგვაწოდონ, და მესამე ეტაპზე უკვე მოხდება ამ ყველაფრის შეჯერება. გაჩნდა სიმართლის დადგენის რეალური შანსი და მზადვა კომისიის უფლებამოსილების ფარგლებში გავაკეთო ყველაფერი, რაც შეშმარებების დადგენაში საქართველოს პირველი პრეზიდენტის გარდაცვალებას.